როგორ დასრულდა თვითმართველი ქალაქ თელავის საკრებულოში საკონკურსო-საატესტაციო პროცესი და ერევა თუ არა ადგილობრივი თვითმართველობის მუშაობაში რეგიონის პირველი პირი. პარასკევს დიალოგში შედგება დებატები, რომელშიც ერთმანეთის პირისპირ ქალაქის საკრებულოს თავმჯდომარე არჩილ ხლაშიძე და საკრებულოს წევრი ახალი მემარჯვენეები და ნიკოლოზ ვარდოშვილი წარსდგებიან. 3 მარტი დედის დღე და 8 მარტი ქალთა საერთაშორისო დღე, თარიღი რომელსაც საქართველოსში დღემდე აღნიშნავთ. გაზაფხულის დღესასწაულები და სასიამოვნო საღამო ქალბატონებისთვის და არა მხოლოდ მათთვის, გადაცემის მეორე ნაწილში. ვიყურეთ პარასკევს საღამოს ცხრის ნახევარზე თანამგზავრის პირდაპირ ეთერში და დაგვირეკეთ ტელეფონის ნომერზე 23 28 95.